გამარჯობათ, საქართველოს რაგბის კავშირი წარმოგიდგენთ ნუტრიციის რეკომენდაციები პროფესიონალი სპორტსმენისთვის, მორაგბისთვის და არა მარტო მორაგბისთვის. თავიდან დავიწყოთ, როდი ავხსნათ, თქვათ, რა ტიპის საკვები არსებობს და რომელი ტიპის საკვები რისთვის არის ჩვენს ორგანიზმში იმისთვის, რომ თქვათ, კარგად ვიყოთ, მერე მოედანზე იქნებათ სხვაგან. დავიწყოთ ცივით. ცივა არის აქედან დავიწყოთ. ცივა არის კუნთის საშენი მასალა, რომელიც აუცილებელია სპორტსმენისთვის, განსაკუთრებით მორაგბისთვის, როგორც იცით, მორაგბეს ჭირდება ძალიან ბევრი ატრიბუტი იმისთვის, რომ რეგბი ითამაშოს, ეს იქნება, თქვათ, ძალა, ეს იქნება თეთქებადობა, ეს იქნება სისწრაფე და ასე შემდეგ, მოქნილობა და კიდევ ბევრი რაღაცა. ერთ-ერთი არის ძალა. ძალა არ მოვა კუნთის მასის გარეშე, კუნთის მასაც უნდა აუკეთოთ. ამისთვის არის ძალიან კარგი, აუცილებელი არის ცივა. ცივა არის, თქვათ, ცივი-ცილოვანი საკვები არის, ჩამოვთვალოთ ესე ვთქვათ. არის თევზი, არის ხორცი, სხვადასხვანაირი არის ხათმის ხორცი, არის ღორის ხორცი, არის საქონლის ხორცი, ხბოს ხორცი, კვერცხი არის კიდე, თხიეულში შედის ცოტა რაოდენობით ცივა. და ეს არის დაახლოებით საზოგიერთ მცენარეებში, მაგალითად სპირულინაში შედის კიდე ცივა. ეს არის ცივა, რასაც შეეხება. მოდი გადავიდეთ ახლა ნახშირწყალზე. ნახშირწყალი ვისთვის არის? ანუ ნახშირწყალი გვაძლევს ჩვენ ენერგიას. არსებობს რამდენიმე ტიპის ნახშირწყალი. არსებობს სწრაფი ნახშირწყალი, ესე დავარქვათ რა, სწრაფად ათვისებადი ნახშირწყალი და სწრაფად დასახარჯი ნახშირწყალი და არსებობს მევადაშლადი მევაგამოყენებადი ნახშირწყალი. ანუ ეს განვაცალკევოთ, დავიწყოთ. მოდი, ბულღულეული, წიწიბურა, ბრინჯი არის სწრაფი ნახშირწყალი. გვაქვს ბოსტნეული, რომელიც არის კომპლექსური ნახშირწყალი ქვია ამას, რომელიც თქვათ ინსულინის შაქრის დონეს ძალიან მაღლა არ გვიწევს და ხარჯვამისი სწორად დიდხანს გრძელდება და გამოყენება. არსებობს ხილი, ხილში მაინც შაქარი არის და შედარებით უფრო ინსულინს მაღლა წევს, მაგრამ ესეც კარგი ნახშირწყალია და თაფლი. თაფლი შაქრის შემცველად თუ გამოვიყენებთ, კარგი იქნება, თორე ისე თაფლიც ტკბილია, როგორც ვიცით და ინსულინს წევს მაღლა. მაგრამ ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალეთ, ბოსტნეული იქნება, ხილი იქნება, რაც ბუნება გვაძლევს, არის ძალიან კარგი. ბულღულეულიც ძალიან კარგი არის. ოღონდ ერთადერთი ბულღულეულითან უნდა ვიყოთ ფრთხილად ის ხალხი და ის მოთამაშეები, ვისაც წონასთან პრობლემა გვაქვს და რატო და როგორ შემდეგში აგიხსნით მაგას ყველაფერს. შემდეგი აუცილებელი ატრიბუტი საკვების რაციონის, კვების რაციონის არის ზეთი. ანუ ზეთი, ეს ცხიმები, დადებითი ცხიმები. არსებობს დადებითი ცხიმები, არსებობს უარყოფითი ცხიმები, არსებობს გადამუშავებული ცხიმები. ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ კარგ ცხიმებზე, რაც ჰორმონალური ფუნქციონირებისთვის აუცილებელია ორგანიზმში. კარგი ცხიმები, ყველაზე კარგი ვარიანტი არის ნიგოზი. თელს სოფლიოში, ანუ საუკეთესო საჭმლის საკვებს რაღაცა სუპერფუდს ქვია ნიგოზს, რაც შედის ძალიან ბევრი დადებითი ცხიმები. ზეითუნის ზეთი, რაც გვაქვს სახეზე, ეს ორი სახეობა და კიდე განვაგრძოთ თქვათ რა შეიძლება იყოს. ზეითუნის ზეთი კარგია, ოღონდ უმდგომარეობაში, სალათებზე მოსასხმელად არის ძალიან კარგი, თქვათ ისე საკვებზე მოსასხმელად არის ძალიან კარგი. შეწვას რაც შეეხება ზეითუნის ზეთში მაინც და მაინც არ არის კარგი, თუმცა სხვა ზეთებთან შედარებით ძალიან კარგი არის. შესაძლოა ყველაზე კარგი ცხიმი არის ქოქოსის ზეთი. კიდე არის თხილი, თხილშიც ანალოგიურად დადებითი ცხიმები შედის. ომეგა-3, ანუ თევზის ქონი, დადებითი ცხიმი არის, რომელიც ცივაში შედის, თქვათ თევზში, რომელსაც მიირთმევთ. ეს არის ზოგადი მონახაზი რა. რაც არ გვაქვს ჩვენ ახლა აქვს, არის გადამუშავებული საჭმელი, რომელიც არის ძალიან ცუდი და მაგალითადაც არ დაგიდეთ და აგიხსნით მერე რატო და რატო არა. ეს ყველაფერი. კარგით, ახლა გადავიდეთ უკვე უშუალოდ პროცესში, დავიწყოთ საუზმიდან
და საუზმის ვარიანტებს შემოგთავაზებთ რამოდენიმეს. წარმოგიდგენთ ჩვენს მზარეულს, ზუკაშონიას, ახალგაზრდას და ნიჭიერს ძალიან და როგორც შეგვიძლია დავიწყოთ მოდი საუზმით. ერთსაც დავამატებთ რა ჩვენს რეალობაში რაც ხშირად მესმის ხოლმე, დილით საუზმეზე ბევრი ვერ ჭამს, იძახიან რომ ვერ ჭამთ, ზოგი იძახის რომ თქვათ რაღაც ცივას ვერ ჭამს. აუცილებელია რომ ცივა მივიღოთ ჯერ ესეთი, იმიტომ რომ სადაც 12 საათიანი დეფიციტი აქვს ძილის განმავლობაში ადამიანის ორგანიზმს და ის ცილის განსაკუთრებით და ცივა თუ არ მივიღეთ დილით, მერე კუნთის შლა იწყება და ამიტომ აუცილებელია რომ ცივა მივიღოთ და ცივასთან ერთად ნახშირწყალიც რო ენერგიით აღვივსოთ და დღე დავიწყოთ ძალიან პოზიტიურად. აბა ზუკა რას შემოგთავაზებ, რა შეგვიძლია რომ ვასწავლოთ სამხარს? ესეთი ვარიანტი გაკეთებას დღეს ვიქნე. არის ანუ კვერცხს ეხლა თქვა შეიძლება ყოფილვერცხი ყველამ გაიკეთოს და ყველამ შეიწვას და ამიტომ განსხვავებულიც რო ყოფილიყო და საინტერესო. ბოსტნეულს აი პროპერლი პაულოვანი კომბოსტო ეს აპილოს მოუწავთ ძრიან წყალში. ცოტა იქნას დამარინადებული ვიტამინი ექნება. და მე მაგასთან ერთად არის კვერცხი, რომელსაც პირდაპირ ჩავახლით ესე ცოტა ძმიან წყალში და იმასაც მოხარშავ კონკრეტულად და განუხდება ერთმანეთს ცოტა უსხოსუნარად ისე და თან ყველა ისეთ ნივთიერებას ბოსტნეულს კვერცხს ცილას რაღაც ერთად ანუ ამ ვარიანტით ვიღებთ ცივას კვერცხის სახით, ბოსტნეულს ვიღებთ ნახშირწყალს ვიღებთ ბოსტნეულის სახით და ამას შემდეგ ყოველთვის შეგვიძლია დავამატოთ ისეთი რაღაცები, როგორც არის თქვა ხილი, ისეთი რაღაცა როგორც არის თქვა, იმასაც გავივლით მაგ ვარიანტებსაც შემდეგზე. დავიწყოთ აბა. ამასთან ერთად ეხლა ამ შემთხვევაში მაგალითად პირველი ჯობია რომ ჩაყავოთ აფილან ბოსტნეულს და სხვა ბოსტნეულსაც რო გავაკეთოთ. არის იმაზე რომ ზოგი უფრო მყარი ბოსტნეული არის, ზოგი უფრო ადვილად ხარშება და ამიტომ თქვა ჯერ ვაფრინებს აფილოს რაც უფრო მაგარი არის. მე ჩავყრი პავილოვანს ცოტა ხანში, რამდენიმე წამში, ნახევარ წუთში დაახლოებით და მე კიდე პროპაგანდა. მანამდე შეგვიძლია ჩვენ თქვა არის პარალელურად ჰერკულესს სავადგათ მოსასარჩად. შვის პაპა და ხო ჩავშრია ეგ ზოგს მე მაგალითად ზოგს ურჩევნია მარილიანი, ზოგს ურჩევნია ტკბილი და ეგ იმას გემონებს შეხედვითაა შეიძლება ორივე ვარიანტი გააკეთო რა თავიდან ცოტა მარილსაც ვაკეთებ. თუმცა ურჩიოთ რომ თქვა წონასთან დაკავშირებული პრობლემები რომელ სპორტსმენსაც აქვს, ჯობია რომ მარილიანს მიეტანოს ტკბილს. და გაჩნია რა იმასაც არის რა მე მაგალითად ხამჯერად რძით გავაკეთებ, მაგრამ ისე წყლითაც შეგიძლია გააკეთო და არაფერი ის არ მე კარაქით შეგიძლია ჩააგდო რომ წარმოხდება ჩემი აზრით. აქ არის ორი რამოდენიმე ვარიანტი არის, ანუ თუ შეიძლება ორგანიზმმა ცუდად აი მიიღოს რძე, თქვა ანუ რძეს ვერ იტანდეს. აქ შემთხვევაში ხმარობთ უკვე წყალს. ანუ სულ ამოღებას შვის პაპის, რომელსაც ძალიან ბევრი დადებით თვისება. ჯობია რომ სხვანაირი ვარიაცია გავაკეთოთ, თქვა წყალზე გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში რძეზე განახილოთ. თან რძე იმასა, მაგალითად უსაც შეიძლება ცოტათი ფუჭი აწუხებდეთ, მაგრამ რძე უფრო რთულად მონელებადია. კი ბატონო. ამიტომ წყლით გაკეთებული შეიძლება. კი ბატონო. ძალიან კარგი. აი ამასთან ერთად ესეც რომ მოიხარშება შეგვიძლია მე ანუ აგრესი ვარიანტი რომ ნებისმიერი ხილი ახლა მაგალითად ამჯერად ვაშს ჩავახეთავ კიშმიშს უზავთ და არც თუ მაინდა-მაინც ვიღაცა სიტყვა უნდა შეუძლია თაფლიც უქნას მაგრამ რა ვიცი მურაბა ნებისმიერი 1000 ვარიანტი შეიძლება გაკეთდეს იდეაში ბაზა მოდი ახლა სანამ ვამზადებთ გავიაროთ ზოგადი რეკომენდაციები ვთქვათ საუზმის რისგან უნდა შედგებოდეს საუზმე არის ცივა პირველ რიგში რა თქმა უნდა არის ნახშირწყალი რომელიც შედგება ნახშირწყალი, როგორც წინაზე ჩამოგითვალეთ სხვადასხვა ნახშირწყალი ასე ბოსტნეული აუცილებლად, ხილი აუცილებლად და შვრია კარგი იქნებოდა. ანუ ყოველთვის შეიძლება თქვა ცივა შეიძლება ხორცის მივიღოთ ქათმის დაახლოებით, უფრო ქათამს გირჩევდით. კვერცხი 1000-ნაირად შეგვიძლია გავაკეთოთ, ამიტომ
ცოტა უნდა ჩავთოთ გონება და ეხლა ჩვენ რამოდენიმე ვარიანტს განახებთ, რომელიც ჩვეულებრივი ერბოკვერცხი არ იქნება და ესეც შეგიძლიათ ჩართოთ თქვენს რეცეპტების ნუსხაში და აი ეს არის საბაზო, რითგანაც უნდა შედგებოდეს თქვა სპორტსმენის საუზმე. საუზმე არის აუცილებელი თუ სპორტით ხართ დაკავებული. კიდე კვერცხი მართლა უნიკალური პროდუქტი არის, რამ პატარა იმისგან ქათამიხდება მე მართლა და შეგიძლიათ თითქოს ნივთიერება აქვს, რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს გამოყენების სამზარეულოში რა. ერთ-ერთი ვარიანტი კიდე რაც თქვა ვინმეს თუ კარგი ღუმელი აქვს სახში, რაც შეუძლია გააკეთოს და იმოდიმად ექნება. წინა დღეს თქვა 1 საათით ღუმელში 65 გრადუსზე რო შედო კვერცხი პირდაპირ მთლიანი კვერცხი შეავარგო 65 გრადუსზე დაახლოებით 1 საათი შეიძლება საათნახევარიც დატოვო. მე უბრალოდ გამოიღებ და რავი რამდენიმე დღე ინახავ და იმას როგორც კი ჩაახლე პირდაპირ აი თოხლოთ აი ეხა როგორცაც გავაკეთებ დაახლოებით ეგეთი გამოდის რომ პირდაპირ ჩადაიქილება. ანუ ეგ შეგვიძლია გაუთვალისწინოთ თქვა სკოლაში და სადმე თუ ჩავყაროთ საღამოს მომამზადებ, ჩავყრით თქვათ იქ ბრინჯს მივამატებთ რაღაცას კონტეინერში და წავიღებთ რომ იქ სადღაც შევჭამოთ და ხაჭაპური და რაღაცა ისეთი რაღაცები გადამუშავებული საჭმელი თქვათ სნიკერსები და რაღაცები არ მივიღოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი არის ზოგადად არაფრის მომცემი არ არის თქვენი ორგანიზმისთვის ეს. აი ნელ-ნელა უკვე ვიღებთ სახებს შრის პაპაც წამოდუღდა ნელ-ნელა მე შრის სახეს ვაკეთებ ხოლმე, მიჩვენია აი თავიდან პატარაზე რომ წამოდუღდება ხოლმე, მე ვაქრობ და თავდახურულს ცოტა ხანი. კი ბატონო, შეიძლება პატარა კარაქის შევიდო. მეც ეგრე მირჩევნია ხოლმე. ეხა კვერცხზე აქაც ცოტა ძმარს ვასხავთ, რომელიც ეხმარება შეკრაში, მარილს ვსწრით. და მნიშვნელოვანია რომ წყალი არ დუღდეს, ანუ აი ძალიან არ ადუღების პირას იყოს, მაგრამ პატარა გუშტოკები ქონდეს და არ იყოს ეს რომ გუროშვენი. მე მიცდი ამის გაკეთება, არ გამომივიდა, ანუ სადაც დავდივართ ხოლმე შეკრებებზე, იქ სულ მოაქვთ ხოლმე ეს ვარიანტი. რატო ეს რამოდენიმე დეტალია, რაც განსხვავებას იძლევა გაკეთების დროს. არაფერი აი მარტივ ესე არის, ხო. უბრალოდ ცოტა ძმარი უნდა ჩაასხა. ძმარი, ხო. მარილი ცოტა და всё. ეს ნუ ხარწელები იქნესა. მაგას დავამთავრებთ. საბოლოო ვარიანტს შევთავაზებთ მე. ზოგს, ანუ იმაზეც არა, შრის ფაფა ზოგს უყარს უფრო თხელი, ზოგს ხელი ეგეც ინდივიდუალურად იმაზე არის, როგორც გინდა შენ ისე მოიგებ და გაიგებ. კი ბატონო. ეს თავსახურის უქონლობის გამო ბოდიშკი ხდით. მაგრამ ეს სახლის რეალობაც ეგეთია. სახლის რეალობაც ეგეთია. ეს ანუ ამას არ ჭირდება დიდი ხანი დუღილი, უბრალოდ მოწავლაზე არის ლაპარაკი, ნიშნავს რომ აი რაღაც სულ უნდა 1-3 წუთი გაჩერება მაქსიმუმ რა. ისიც ვთქვათ სტაფილოს 3 წუთი და მე მსგავსნაირს ნაკლები. ამის გაკეთება ვთქვათ წინაღამეს შეიძლება დილით დროის უქონლობის გამო. შეიძლება. ეს ანუ იდეაში ახლა ვაკეთებ ვთქვათ როგორც ხელი საუზმის, მაგრამ მე მართალია რა ცივად მირჩევნია რა ეს კეთილი რა. ეს პოსტნეულია, ესე რო არის მოწავული და გაციებული, όμως მე და კვერცხი, ნუ კვერცხს არაფერი არ უნდა რა. კი ბატონო. თუ ვთქვათ წინასწარ გამზადებ, კეთესია. ანუ შეგვიძლია ვთქვათ წინაღამეს გავამზადოთ ეს პოსტნეული და ამ პოსტნეულს შემდეგ გამოვიყენებთ საუზმისთვისაც და რაღაც გარნირის სახით სადილისთვისაც შეგვიძლია ვთქვათ კონტეინერში ჩავდოთ, წავიღოთ შეულებრივად. და ძალიან მოსახერხებელი არის. მაგრამ იდეაში რაღაცები ვთქვათ ეს კიდე რასაც გავაკეთებთ, ანუ ისე მაგარ შევდე რომ აი შეგიძლია რომ რაღაც სხვადასხვა ვარიანტში ეგეთი ჭირდება ზუსტად. სხვა გამოყენები მოვუწევნა და ზუსტად. უადვილესი რო იყოს თქვენთვის. ანუ აი გამოსავალებელი არ უნდა არაფერი. დაჭრა და ჩაყრა უბრალოდ წყალში. წყალში. ეს ერთი მზად არის. ეს თუმინა ვანანძენ თერცებზე გადაანაწილებ და ბატონო. აჰა, მან
ნახეთ კვერცხიც, აი წყალი მოშვა. პატარაზე ვიხებს და პირდაპირ უნდა ჩავახალოთ რა. არაფერი ბევრი ფილოსოფია არ უნდა, თავარია ძალიან არ. ერთი არის შეგიძლია კიდე ვთქვათ თუ გირჩევნია პატარაზე მორევისავით გააკეთო წყალში ჯერ და მერე ჩაახალო, რომელიც რა ვიცი, დაგეხმარება შეიძლება უფრო კარგად იმაში, ფორმის მიცემაში და შეიძლება სხვა რეალურად არაფერი. აი რაღაცა ესეთი ვარიანტი გავაკეთოთ და ლამაზადაც გამო. აი მეორე პერსკუსი განახებ მორევის ვარიანტი. მამას შეიძლება აი მიხვდებით რა თქოს ეს და ესა დაახლოებით რაღაც ერთი წუთი. რამოდენიმე ხო ერთი წუთი. ეს კარგი იმისაც არის, რომ საერთოდ რაც რომ ნაკლებ ხანს ამზადებ პროდუქტს მით უფრო მეტ თვისებებს ინარჩუნებს და ერთ წუთში ამოგვაქვს შესაბამისად უფრო კარგი არის ეს მეთოდი შეცვლის. ზოგადად ნებისმიერ პროდუქტს რაც უნდა კარგი იყოს, რაც უფრო მეტ ამზადებ რაღაცას კარგავს. კი ბატონო. თან იმაზეც არის, აი თქვა მოხარშვისას და ეს მოწავლისას კიდევ ბევრად უფრო ნაკლებს კარგავს და შეწვისას იქ გამოწყობისას. ალგურში კიდევ უფრო მეტ რაღაცას კარგავს. მაგრამ მაგალითად აი ფერმენტირებული დამარინადებული პირიქით უფრო მეტი ის არის. მეტი არის? აი არ ვიცოდი. სიცოცხლე პროდუქტი უფრო მეტია? ხო, აი არ ვიცოდი. ძალიან კაი. მაგას გავივლით რაღაცა დოზით, მარინადს, დღეს სადილზე. მარინადს ესე არა, მაგრამ მაგას დრო ჭირდება, მაგას დრო ჭირდება. მესმის სრულიად. არა, რაღაც ვარიანტი შეიძლება შევთავაზოთ. როგორ დავავარიოთ ეს ემილია. შევთავაზოთ, კი ბატონო. ეს მარილი იმაზე არის, ეს ეხლა სვაპიანი, პილპილი და უცხოსუნელი. რა უჩემი ეს უცხოსუნელი ამას არ ხდება, მაგრამ ეგეც ყველაფერი მთლიანად იმაზე არის. აბსოლუტურად ინდივიდუალური გინდა უცხოსუნელი და პილპილი და ციტებს ზაგაგირჩევნია მაგალითად. აი აქვს ეს და ცოტა ზეითუნის ეთი. ძალიან კაი, არომატს მიცემს. ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია. დადებითი ცხიმია. მარილიც ამაზე ნუ ინდივიდუალურადაა. კი ბატონო. მარილიანი მე ერთი პერიოდი რაღაც მარილს ისაკავად ეხლა არის გადაჩეული ვარ ძალიან. მარილზეც რჩევა მინდა რომ მოგცეთ მარილი ეს ჩვენი მაგიდის მარილი მაინც და მაინც კარგი არ არის, იმიტომ გადამუშავებული მარილია, მისგან ყველა მინერალები ამოღებულია. თუ გაქვთ წვდომა, თქვათ ჰიმალაის მარილი არის ეგეთი, ან ზღვის მარილი, ვარდისფერი, ეგ არის ნამდვილი მარილი, რომელიც შეგიძლიათ იხმაროთ რამდენიც გინდა. გადამუშავებულ მარილს ადამიანის ორგანიზმში შაქრის ფუნქცია აქვს, როგორც შაქარი წევს ინსულინის მაღლა, მარილსაც შეუძლია თქვათ იგივე გააკეთოს და ძალიან ბევრ ცუდ რაღაცას იწვევს ორგანიზმში, ეხლა დეტალებში არ ჩავალ. ამიტომ თუ გაქვს საშუალება რომ შეიძინოთ ეს ჰიმალაის მარილი, დაახლოებით 20 ლარი ღირს, მაგრამ 9 კილოიანია, ანუ დიდხანს გეყოფათ თქვენ როგორც ინდივიდუალურ სპორტსმენს და შეგიძლიათ იხმაროთ რამდენიც გინდა, პირიქით კარგი არის თქვენი ჯანმრთელობისთვის. ეს ერთი ვარიანტი საუზმის, რომელიც ძალიან ჯანმრთელია. ეხლა ერთი კვერცხი არის ნაჩვენები დროის უქონლობის გამო, თორე ერთი კვერცხი ხა სპორტსმენისთვის ძალიან ცოტა არის. 3-4 კვერცხი მაინც უნდა მიირთვათ დილას. თითო კვერცხში არის დაახლოებით 8 გრამი ცილა, რო გათვალოთ და კვერცხი არის ყველაზე კარგად ათვისებადი ცილა ადამიანის ორგანიზმისთვის და პროპორციულად ყველაზე მეტ ცილას შეიცავს კვერცხი ზომის დამიხედვით. ამიტომ ძალიან კარგი არის შეეცადეთ რაც შეიძლება მეტი მიირთვათ კვერცხი დილას განსაკუთრებით. შვრიაც მზად არის, შვრიაც მომზადდა. ეხლა რაც შეიძლება შვრიას. ჩვენი რეკომენდაცია იქნება რომ შვრიას თუ მიირთმევთ აი ესეთ საკვებთან ერთად, პირველი მიირთვათ შვრია, იმიტომ შვრიას მალე მონელებადი არის და თან კიდევ შვრიის დადებითი ფუნქცია არის, რომ კუჭ-ნაწლავს უნდა მოედოს და ამიტომ ნაჭამზე იმდენი ეფექტი არ აქვს კარგი, ამიტომ შეიძლება ჯერ შვრია შეჭამოთ, მერე მიირთვათ დანარჩენი საჭმელი, ხო. აი მე კიდე როგორც ვიცი, ანუ მე თვითონ რაღაც კუჭ-ნაწლავს
კუჭი მაწუხებდა და ის და ერთ პერიოდი ანუ სულ ჭამდი ხოლმე ერთგვარს რომელიც მიწყნარებდა. მე კიდე არ ვიცი შეიძლება უკეთესად ის ყოველდღე მაინც ჰერკულესის დილას ჭამა არ არის კარგი. რაღაც პაუზებით უნდა გააკეთო თქვა. მოსაბეზრებელიც არის თან თუ გაგიარა თქვა გიშველა ზოგადად კუჭნაწლავის პრობლემა თუ შეგექმნებათ მაგის წამალი როგორც ესეთი ერთ-ერთი ყველაზე კარგი არის დამატებით პრობიოტიკები და პრებიოტიკები ან დადებითი ბაქტერიები უნდა მიიღოთ რომლის ნაკლებობაც იწვევს რეალურად ამ კუჭნაწლავის პრობლემას და ეს უკვე დამატებითი საშუალება არის, ანუ ძირითადად ეს იმიტომ ინიშნება, რომ დილით არ ჭამა აზიანებს კუჭს ძალიან და ყველაზე მარტივად შესაჭმელი რაც არის და გემრიელია და ნამდვილად გასაკეთებელია, შვრია არის და მაგას უნიშნავენ ხოლმე. ისედაც კარგია თქვა შვრია კი ბატონო, მაგრამ ისეთი არსებითად შეგიცვლის თქვა კუჭნაწლავის ფლორას არ მგონია. მიეძალეთ პრობიოტიკებს, პრებიოტიკებს, რომლებიც ჩვენ აფთიაქებშიც იყიდება უკვე. თვეში ერთხელ რო ჩაიტაროთ, ერთკვირიანი კურსი, არასდროს აღარ შეგაწუხებთ კუჭი. აი ხილი ჩავახეხეთ ახლა. ვაშლი. უკვე მე ცოცხლად რაღაც მომენტში თქვა სანამ ბოლომდე მორჩები ხარჩვას მანამდე ჩავახეხოთ. აი ცოცხლადაც ბანანით შეიძლება თქვა ახლა არ გვაქვს ნებისმიერი ხილი, გემოსთან. რომელიც შენ გირჩევნია კიდე მარწყვა იყოს კინკრა ნებისმიერი რაც გინდა. ძალიან კარგია, კი ბატონო. ესეც რაღაც კარგად გამოიყურება. დარწმუნებული ვარ, ძალიან გემრიელია. თავს მოასხავ, ბრალს მოასხავ. არ ვიცი თუ კვილი. ვარა და ისევ მაქსიმალურად შაქარს მოერიდეთ. ჩემი აზრითაც რა ვიტყვია, რომ მაინც ეს შაქარს. კი ბატონო. აი დათქმების ხილიც თვითონ შეიძლება უბრალოდ ისეთი ხილი გამოიყენა, რომელსაც ისაც თავისი სიტყვა აქვს ბევრი და კი ბატონო. უკეთესი ვარიანტია რა. ანუ გამოვიდა რომ ჩვენ აქ საუზმეზე გვაქვს ესე იგი ცივა კვერცხი გვაქვს ბოსტნეულის ნაირსახეობა, რაც უფრო მრავალფეროვანი, ანუ მეტი ფერი აქვს ბოსტნეულს, მით უფრო მეტ მინერალებს მიიღებთ და მეტ ვიტამინებს მიიღებთ, ამიტომ ნაირსახეობა გვაქვს ბოსტნეულის და ძალიან ჯანმრთელი ბოსტნეული გვაქვს, ბროკოლი, ყოველდღიური კომბოსტო, სტაფილო და გვაქვს შვრიის ფაფა, რომელშიც ხილი გვაქვს ჩართული, ანუ ეს ორმაგი ნახშირწყალი გამოდის, ეს ნახშირწყალია, ანუ უჯამრთელესი ერთ-ერთი ყველაზე ჯამრთელი საუზმე გამოგვივა, რითაც დარწმუნებული ვარ, აუცილებლად დადებითი დღე გექნებათ სპორტის თვალსაზრისით. პროტეინის ბლინი. მინდა რომ განახოთ, ანუ ეს კეთდება პროტეინის თხნილისგან და აი გვანახებს ახლა ზუკა მომზადებული გვაქვს, მაგრამ არის ორი ინგრედიენტი აქვს, მაგრამ პროტეინის ფხვნილი და რძელი, სხვა არა. მეტი არაფერი. და სისქე უბრალოდ უნდა მიაღწიოს სასურველ სისქეს, აი როგორც გააკეთებთ ჩვეულებრივად ფხვნილებს, ისე. საუზმეზე გვექნება ცილის კარგი დოზა მიღებული და თან საკმაოდ გემრიელია, თქვენ ჩვენს დავაგემოვნებთ, მე ადრე გავაკეთე, მაგრამ ბიჭებმა დააგემოვნეს და მე მგონია ცუდი არ არის. შეწვისთვის ყველაზე კარგი, რაც მე ვიცოდი, არის ქოქოსის ზეთი, რომელიც მაღალ ტემპერატურაზე წვისას ფუნქციას არის, ეს ტოქსიკური არ ხდება და აი აგერ ბიჭებმა მომაწოდეს ეს ინფორმაცია ჩვენთან რაც აი მოიპოვება და მარკეტებში იყიდება, არის ყურძნის ყულკის ზეთი. ეგეთი წიწის ზეთი, რომელიც ასევე კარგი არის, შედარებით კარგი არის. ბევრ სხვა. რჩევას მოგცემთ, რომ რაფინირებულზეც მოერიდოთ, მიუხედავად იმისა, რომ აი ზუკაც იძახის, რომ კარგი ადვილად შესაძლოა და სახმარია, და რაფინირებული ზეთი არის. ზეთი, ხო. ის აქ უბრალოდ აი წვის ტემპერატურა აქვს უფრო მაგარი და უფრო გვიანი წევს ბოლოს და ის, მაგრამ ის რაფინირებული ზეთი რეალურად დამუშავებული ზეთი არის, რაფინირებული ზეთი, როგორც იცით, დამუშავებული და არაბუნებრივი ყველაფერი არის ადამიანის ორგანიზმისთვის ძალიან ცუდი.
ამიტომ შეიძლება რომ მაინც დაუმუშავებელი პროდუქტები მიიღოს. დავიწყოთ. რაც ჩვენ კაფეზე უბრალოდ ზეთი სუცოდაზე წაუსვი და ჩვეულებრივად ვაკეთებ როგორც კაფეში. ეს არის მარწყვის პროტეინი. პროტეინი ზოგიერთს რაღაც ჯოჯოხეთის მაშხალად მიაჩნია. ეს საკვები დანამატია უბრალოდ რომელიც მიიღება ცილა. პროტეინი არის ინგლისურად ცილა. იგივე არის, რომელიც მიიღება შრატისგან და არაფერი ამაში განსაკუთრებული ქიმიური არ არის. არის ჩვეულებრივად, როგორ არ არის, ანუ ძალიან ის არ არის, რა ქვია, თქვათ როგორც ეხა ესეთი საკვები არ არის, ეხა ახალი მომზადებული, მაგრამ ნუ სხვებს ჯობია რა. და არაფერის განსაკუთრებული ცუდი ამაში არ არის, მინდა ვთქვა, მაგრამ მარტო პროტეინის საკვებად მიღებას არავის არ ურჩევს და არავინ არ ურჩევს, ეს არის საკვები დანამატი, როგორც ქვია, ანუ სწორ კვებას უნდა დავამატოთ საკვები დანამატი. აი რაოდენ განსაკუთრებულად უნდა იყოს, ზოგადად ჩვენი პროტეინის, მარწყვის პროტეინის ბლინი, რომელიც არის ძალიან გემრიელი, თან შეიცავს დაახლოებით 10 გრამს სილონდა იქნება, ალბათ 10 არ იქნება, უფრო ნაკლები, მაგრამ რამდენიმე თუ შეჭამთ, ანუ გასუქების ამბავში ბლინი როგორც ჩვეულებრივ ფქვილისგან კეთება ის ბევრი რო ჭამოთ გაგვასუქებს, მაგრამ ეს ნაკლებად. და შეგვიძლია რამდენიმე თავისუფლად მივირთვათ, შეგვიძლია მურაბა ან რაღაცა თვისაც წონაში პრობლემა მოვერიდოთ, მაგრამ დანარჩენებმა შეგვიძლია თაფლი, ისე ტკბილია და ისე დესერტად არაჟანი და რაღაცა უფრო მოუხდება. ძალიან გემრიელია. მოკლედ რო გავაკეთოთ შეჯამება ამ ყველაფრის ჩვენ ყველაფერი განახეთ, ესე იგი შვრია, ხილით, განახეთ ბოსტნეულის მრავალსახეობა, არ ჩამოვთვლი, აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ გავიარეთ თავის კვერცხის ორი ვარიანტი გავიარეთ, კვერცხი ერთი ნამაში ღუმელში გამოცხარე 65 გრადუსზე, რამდენი ხნის განმავლობაში უნდა იყოს? დაახლოებით 1 საათი მაინც. 1 საათის განმავლობაში 65 გრადუსზე თუ ჩადებთ თლიან კვერცხს ეს რამოდენიმე დღის განმავლობაში უკვე ცილა გექნებათ, ანუ კვერცხი გექნებათ, უბრალოდ გატეხავთ და მიირთმევთ. და მეორე ვარიანტი არის აქ ხო ამაში რა ქვია ჩახლილი, წყალში ჩახლილი კვერცხი არის მეორე ვარიანტი, რომელიც დარწმუნებული ვარ ბევრი სიახლე იქნება და არის ერთ-ერთი ვარიანტი კვერცხის მომზადებისთვის.